ორშაბათს გაიმართება რუსთავიორზე დებატები ამ ლაინაპით, რაც ახლა მონათდება. ისეთი ლაინაპია, რომ მე ყველასკენ ვარ. გოგი ჩაიშვილისკენ ვარ იმ ვიკაპუნკიას ფონდში, სანდრო რაქვიაშვილისკენ, სანდრო რუქვია მაგიტო, ირაკლი კობახიძისკენ, იმიტომ რომ მე მეორე პრემიერის განადგურებას და დაკავებას მე ვეღარ გადავიტან. მუქრივიშვილი ქალბატონია და მე ქალბატონის პატივისცემა არ მეშლება. გურამ მაჭარაშვილი ოპოზიციაა და მე რა თქმა უნდა ოპოზიციისკენ ვიქნები და ეს ჭაღარა კაცი დიდად არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ჭაღარა წვერი აქვს და მე არ მეშლება არც მოხუცის პატივისცემა და იმედი ამ დებატებში ყველა გაიმარჯვებს. ზოგადად ეგრეთ ტენდენციაც არის ყველა იმარჯვებს დებატებში. როდესაც აგის ბოლოს დებატები ვინმე ამ ქვეყანაში. ირაკლი რუხაძემ იმედი გაყიდა. საინტერესო წინადადებაა. არადა შაშანამ დროს გახსოვთ რა ხდებოდა. ირაკლი რუხაძე იყო საზოგადოებრივი მავიწყებელზე მისული ვასიკო მაღლაფერიძესთან და ვასიკო ეუბნებოდა რომ იცი რა არის. სანქცია თითქოს გვაშინებენ, მაგრამ არაფერიც არ გამოდგა ეს სანქციები ვერაფერი ვერ გვქნეს. და ირაკლი ეუბნებოდა სანქცია არის ძალიან ცუდი რაღაცა, ჩვენ არ დაუსანქცირები ვართ. და ასანქციას ერთვერი ადამიანი შენ ბანკის ანგარიში არ გიქნება შენ. და ამის შემდეგ ერთ წელი გავიდა და იმედიც აღარ გაქვს ჩემო ირაკლი. რა გიყო? გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ ზარიზღილაკი, მოიწონეთ ეს ვიდეო, წინა ვიდეოებიც და კომენტარები დაგვიწერეთ მხოლოდ იმ ადამიანებმა, რომლებიც ეპშტეინის ფაილების შექმნის დროს იმ ასაკში იყავით, რომ ამ ფაილებში მხოლოდ დაზარალებული სტატუსით მოხვდებოდით. რითაც თავიდან ავიზიტებთ პედოფილების შემოსევას კომენტარებში.